ეს კვირა ძალიან სტრესული მქონდა და ძალიან გამილამაზა ამ გარემომ. ნახეთ, რამდენი ფერად ყვავილებია, რომელიც გურჯაანშია, სხვათა შორის, სადაც მე ვცხოვრობ. ეს ყვავილები იმდენნაირი ისეთი ფერადები, ისეთი ლამაზები იყო, ყველაფრის წამოღება გვინდოდა სახლში. ბოლოს არც ისე ცოტა წამოვიღეთ. დავათვალიერეთ მთელი იქაურობა, რომელიც ძალიან მიყვარს ყვავილები, რა ვქნა. ზოგი ამბობს, რომ ყვავილები არ უყვარს და ჩემთვის ეგ უფრო გასაკვირია, რომ როგორ შეიძლება ყვავილები არ უყვარდეს ადამიანს. ეს სანერგე დაგოთვალიერებინეს, სულ სათბურშიც შევედით. უამრავი ჯიშის, უამრავი ფერის წამოვიღეთ. ჩემი ძმა გადაობდა, რომ გამოზიდებული. შემდეგ ინსპირაცია მეწირა და შემდეგულად აბსტრაქტულად გადავიტანე ეს ნამუშევრები და ვიზუალური შესატყვისებიც დავადე.